მე თუ კიდე გამოვყევ უკან და ისე გავივლი ამ საზღვარს, რომ კაცი არ გამაჩერებს. აი ისე მიმაჩნია მე. და არა ისე რომ ჩავიხადო შარვალი, ხო და საჯნობი მიუშვირო იმას, რომ ანუ ხო, ამას გულისხმობ ზუსტად, როგორი ურთიერთობის წარმოებას აპირებთ თქვენ? როგორიც მქონდა და როგორიც მაქვს ეხლა სოსები. რუსები თვითონ გვეუბნებიან, ხო, დავჯდეთ, დავილაპარაკოთ, არაფერი არ არის ესეთი, რომ ვერ გადავწყვეტთ. რამდენჯერ შემოვთვალე, ჩვენი მთავრობა არ ელაპარაკება და დავილაპარაკოთ. აქედან აგინებენ ოკუპანტებო, ცუდები ხართ ესენი ხართ. ისა, აფხაზებისა და ოსების გადასაწყვეტიო, ჩვენთან რა, ჩვენ მოგეხმარებითო, ის აფხაზები და ოსები იგივე ჩვენები არიან, ხო? და შენ ხო არ გონია ამის სანაცვლოდ ისინი მილიონებს იღებენ, მილიარდებს იღებენ ეს ჩვენი ზოგიერთ წარმომადგენელი, რომ ეს საქმე ასე გქონდეს გაყინული. თუ არა, ვინ არის ამით დაინტერესებული? ვისაც ფული მისცის? შენ თუ ამაში რამე სარგებელი გაქვს, ესე იგი შენც მონაწილეობ ამ პროექტში. კი ბატონო, ცოტა გორსაც რო გავცდეთ და ქვეყნის მასშტაბითაც გორის რაიონი ეს ერთნაირი აყვავების საქმეა და თემა. კი ბატონო, უბრალოდ კითხვა.